პირველად საქართველოსი კურორტი თეთნულზე ფრირაიდის კვირეულის ფარგლებში მსოფლიო ტურის საკვალიფიკაციო ეტაპი მიმდინარეობს. ეტაპები მოიცავს ორ შეჯიბს, აქედან ერთ-ერთს ორ ვარსკვლავიან შეჯიბს საქართველო უკვე წარმატებით უმასპინძლა. 12 თებერვალს კი ოთხ ვარსკვლავიანი შეჯიბრი გაიმართება. მასში მონაწილეობას 20 ქვეყნის 120 სპორტსმენი მიიღებს, მათ შორის კი იასპარეზებს ერთადერთი ქართველი სპორტსმენი შაკო მარგიანი. ფრირაიდის საკვალიფიკაციო ეტაპები საქართველოში პირველად ტარდება. Ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენის შემსწრეები ვართ. ფრირაიდის კვირეულის ფარგლებში ჩავატარეთ უკვე ორვარსკვლავიანი შეჯიბრი, რამაც დადებითი შეფასება მიიღო. ეხლა ვემზადებით ოთხვარსკვლავიანი შეჯიბრისთვის. უსაფრთხოების ზონები უმაღლეს დონეზეა დაცული და დარწმუნებული ვარ, რომ ამ შეჯიბრსაც ღირსეულად ჩავატარებთ და დასახულ ამასთანაც გავართვეთ თავს. ჩემი შედეგებით ჩემთვისაც სიურპრიზი იყო, რა თქმა უნდა. გადავედი მეოთხე საკვალიფიკაციო ტურში, რომელიც არის ჩემთვის როგორი საამაყო, ნუ ამას ვერ აღწერ, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ვარ პირველი ქართველი და შეიძლება ვთქვათ, რომ ნუ ამითი პატარებს დიდ მოტივაციას მივცევთ, რომ ამაში მონაწილეობას ვღებულობთ.